აი რა. ვერ მიხედავ. ჩამიღო. სტრასბურგში მუშაობ და იგივე საუბრები. მე გეტყვი პირდაპირ. არ მინდა პირდაპირ. ლუკას არ გუშო სკოლაში. მადლი. ბადი. არა, საფეხბურთო არ არა, ერთი დღე თუ არ გუშვა რა. არა ბიჭო იმეს აჯებაო. ცურვა ხვალ ეს შაბათია და ცურვა. ტიკტოკზე არა. ბაქარ! всё, მორჩა. რა დავიყვარ ტიკტოკებზე მოიაგეთ ეს მახალი და რამე. მოიცა, ხინკალი გავაკეთოთ. ლუკას რომ ავანგავებ სამშაბათს არა, ხინკალს გასაგებია და ძალიან მეტად გავაკეთებ, მოდი აგერ. მერე მე ხორცს რაფერი მსუქანი ფარშია. იმ დღეს რო ვიყიდეთ პაკეტებში ხორცის გავატარეთ ქინძი და ხახვი, ქინძი და ხახვი უბრალოდ. ქინძი და ხახვი. ახლა წყალს ვუზამ და ნახეთ რა ხინკალი მოვცხო. დედა ვიდეო ვერ ჩართო ბიჭო. ხინკალს მოახვევ თქვენ. ახლა აყურებიე როგორი არის ხინკალი. ხინკლის მასტერები როგორნი არ თავები იმათ. ორი ცხიმიანი ფარში მაქვს ღორია ეს, მთლად ღორია. არის გატარებული ხახვი და წვანილი ქინძი რა. მეტი არაფერი ვაფშე სუნელი არ მიქნია შიგ რა. თითები უნდა გქონდეს გრძელი თითები, რომ მოახვიო ლამაზი ხინკალი. ეგ არის ლამაზი ხინკლის საიდუმლოება. გრძელი თითები, პიანინოს თითები უნდა გქონდეს. მაღალი კაცი უნდა იყო, სიმპათიური კაცი უნდა იყო და უნდა გყავდეს ლამაზი ცხე. ეგ მოგეწონა ბოლოს. ნახე, ხინკალს გადაუხე, მე ნუ მომშტერები ხარ. აი. ნახე ორი კოზი. ამდენს ვინ ჩადებს ბიჭო რესტორანში, ჰა? აი უცბად, აი უცბად, უცბად. ეზონა მოვუყარო თავი და ძალიან მარტივია, ძალიან მარტივი. და ამნაირ ლამაზ ხინკებს ვერ შეახვევს ვერავინ. ჩემზე სიმპათიური ძე მოახ. მოდი გადაიღე, მიწას დაგაკრე ხინკალი გადაუღე. შენ ახლა დათუნია უცბად ვისკი, პივა, ორით სამი თეფში, იქით მაგიდაზე. რიგზეა ყველაფერი. ნუ წესრიგე და დევილოცოთ საქართველო. ოჰო, ესე ტოპრაკასავით უნდა შეკრა. და მოუკრა თავი. უნდა ვიმღერო ის. ვიმღერო და ვითამაშოთ. გამღერებ შენ ბოლო ხმაზე? როგორ არ დამელიაო საქართველო. მოწყენილი სახეები დღეს არ იქნება. ვერ იქნება ზუსტად მოწყენილი სახეები დღეს არ უნდა იყოს. აა გოლი არ გაახსენე. ნახე პროსტო როგორებს ვსვავ, აი იმ დღეს მოვახვიე და ისე ვახვევდი რომ ეხა სამ ფეხიც მაქვს. კაი ის არის მაქვს რა მოწყობილი. ეხლა უნდა ერთხელ ხინკალი გავაკეთო რომ ვანახო ხალხს ცომს როგორ ვზელავ. აი ესე აი ნელა-ნელა აი მე შიგნიდან ვაკეთებ, მაგრამ ესე როგორც მომიხერხ და არავის არ უსწავლები, აი უყურე. და ესე ბოლოში რომ მიხვალ, всё. ეხლა უყურე როგორი ხინკალი დაიდება. ამნაირ ხინკალს, ლამაზ ხინკალს, წვენით სავსეს, წითელი ცხიმიანს. ვინც ვერ შეჯამს იმას ეენთება წითელი. მე არ მინდა. აბა უყურე. მანიფიკ, ა? გადაიღე, გადაიღე. სიხარულოვიჩ. რა ქმარი ყავს, რა ქმარი შენი. ქალების სინსილა გაწყდა. გვეიცი ეს უკვე. მაკირკინეთ ბიჭო, მაკირკინეთ. აჰა. ეხა რა ფერ ხინკალს დავდებ, ნახე. ეს განა ერთი გამოდის და ორი ესეთი, სულ ყველა ესეთი ხინკალი გამომდის, მაგრამ ცომი აი ხა გუშინ სტუმრები მყავდა. ხო და მაცივარში რო გამოიარა ერთ 12 საათი რო გამოივლის უფრო უკეთესი გამოდის ცომის, წარმოიდგინე რა. ვაფშე ჩემმა დათუნიამ ვაფშე გაყინა ვაფშე. ვაფშე ისა რა ქვია. ცომი. ძლილ მოვალღვე ხელით. და ეხლა ნახე როგორი ტკიჩინები გამოვიდეს. სიცივე უხდება ცომს რო იცოდე, გაიგე? ეს ტოპლაკასავით მოუკრავ. ეს არის ადვილი პროცესი და ძალიან მარტივია. ხო და კაი სამფეხა მაქვს, კაი გადასაღები აპარატები მაქვს და YouTube-ზე უნდა გავაკეთო კულინარიული გვერდი. ნახე როგორი დავდე? ეთი ცოტა დაბლა დაწიე და ისე გადავუღი ამ ხინკალს. სიმაღლე პერედოკი შემომოწმე ეს. რა არის გადამითალე. სიმაღლე როგორ დგა, როგორ დგა? აჰა, აი უყურე. აჰა. აჰა. გაწი კუკურიდან. აი რა მხრიდან ვაგდებ, აი. ფორმა იცვალა? არ იცვალა. მოკლედ, უნდა იყო მაგარი. აი რომ შენ თუ ეხლა ტყუილად მალაპარაკებ და არაფერს იღებ, მაგრამ ეხარც გამასრებ იცოდე. აი ძალიან მარტივია რა, აი იმ ხელში, მეორე ხელში იკავებ რა. არა. ახა, ხალხო. გაღნევს თუ უძებები ასე. მარტო შეიძლება აჰა, ხალხო. ჩემობენ ეგენი. ვინც არ ჩემოა არ შეჭამს ხინკალს. მოდი ნახე ხინკალი. მოიცა ავაგდოთ. უყურე ცოტა შორი და. ოპლა. გავდოთ, არის იგივე ხინკალი. ამნაირ ხინკალს ვინ მოგცემს? ვინ? ხო და გუშინ რო შენახული ცომი უფრო კაი გამოვიდა ხედავ? მე გუშინ ისეთი არ იყო. რაც მეც დაასვენეთ მაცივარში, ოღონდ არა უმეტეს 12 საათისა. მერე რა შვება იცი, მერე უკვე უკან მიდის. ერთი დღე კაია. დილიდან საღამომდე რო დაასვენა ცომი კაი ცივ მაცივარში, ოღონდ ცივ მაცივარში. კაი ხანს. კაი ხანს. აჰა. ხინკლის სახელი აღარ გამაგონოთ. რა გინდა მე ვაკეთებ? ოთხჯერ თუ ხუთჯერ გავაკეთებ. აჰა, უყურე. ეგრე იდეი ახლო და კლასი აჩვენე ხალხს. იქ ერთხელ შეფები რო არიან და რა ქვია იმ გადაცემას ხინკალზე წვალობდნენ წინ საფრებს ჩუქნიან და ხინკალი რო კაცმა არ იცის იმისთანა შეუხედავები მისნაირები მოახვიეს ჯიგარი დამეწვა. ჯიგარი. კარგად ვერ დაგწვია. დაგიბუკარ მაგ ჯიგარს. მოშხავას არ დაანებებ თავს. რატო გადავიღე? ინას არ აჩერე. რა გახჩო? აი უყურე, ფარში როგორ უნდა იყოს? ფარშს უყურე. ფარს უყურე, ფარს, აი. აზრი. აი, სუქანი და ბევრი წყალი არ უნდა, რომ მოიცა. არ უნდა ბევრი წყალი, რომ მერე ხელს უშლის ამ ცხიმს წვენის გამოყოფაში ხორცს, გამიგე? აი ესე, აი, გაატოკეთ ხოლმე ეს, აი, მეშოკი ხო გაგიტოკებიათ კიტრი კრეფის დროს. გაატოკეს და მე ხო კარგად განაწილდეს ხორცი. ხო და მერე მოუკარით. იყო ვერ ვადგინა. აი, აბა ნახე როგორი არის. სასუფი. ჰა? სასუფი. დაიცა იყოს კაცო. იყოს დაიცა. და დღეს ვიყავ ინტერნეტში, მარტო. ხას ეს უხარია. ამიყურება კაცო. არა სულ ტიტლიკანები გამოდიან იმაში. ინტერნეტში და იღალა ხალხი მაგათი ყურებით. შეიცვალა ოპერატორი? გადადუღდა ნელო. ჩააყარე ბიჭო. ნელა ნუ ჩაყარეს. აი განა რომელიმე უხეში მერე ამოღება უნდა გადავიღო. ხო, განა რომელიმე ულამაზო გამოდის. აგურ ჩაყარო უნდა ძმა, ჩაყარო უკვე. არა, მართლია საღამომდე იყოს ასე, არაფერი არ მოვა. მიდი ახლა და ჩაყრის მომენტი გადავუღე მელანოს, მიდი. მიდი ამას მე მოვახლო. წაიდ იქ ოღონდ მიდი. არ გამორჩა. წადი უყურე. დააბზლიალე წყალი თავიდან მელანო. ნამქერი მინდა. ვიცი სად წაიღო? რა ცივია. აუცილებ ე. გაითიშა, გაითიშა მისით. წავიდა. აბა. ბიჭო რა დახატულები არის. ბიჭო რა დახატულები. ეს უფრო სილამაზით გაკეთეშობილდება ეხა. თავიდან წყლიდან ნაღები ცოტა. ჰი. და წავიღო და.